Александрия Самбадзе, 10 წლის, ყოველ ბიუჯის სკოლაში. ჩემი საყვარელი საქმიანობა არის ფეხბურთი. დავდივარ დინამო ბათუმში და ვარ მეკარე. სახელის პირდაპირ მაქვს სტადიონი და იგავსებს თამაში პირველად ფეხბურთი და მოყენეს კარში. უფროსებთან მომეწია თამაში და ძალიან კარგად ვითამაშე და ამის შემდეგ გადავწყვიტე მეკარე ყოფილიყავ. მე რაც მახსოვს, სულ თამაშობდი ფეხბურთს ლეგენდის მეკარეს, ყავს ცალკე მეკარე მწვრთნელი და ისინი ავარჯიშებენ. ჩვენც ასე ვართ. გუნდელებთან ერთადაც ვარჯიშობთ, უმეტესად მეკარეებთან ერთად. ფენლებში ჩვენ გუნდელებთან გადავდივართ. ჩვენი გუნდელები რიგრიგობთ პირტყამან ფენლებს და ჩვენ უნდა ავიღოთ. ფენლები მეხერხება. როდესაც გამორბენს აკეთებს ჩემი გუნდელი, უყურებს რომელ კუთხეში უნდა დაარტყას. და მეც იმ კუთხეში ვხვდები და იმ კუთხეში ვარტყავს. ბევრ ტურნირში მიმიღია მონაწილეობა, მაგრამ ყველაზე მეტად მახსოვდა წინა წელს ტურნირი. იმ ტურნირში დაუშვი ერთი ძალიან დიდი შეცდომა, ძალიან შემოსხვა, ბევრი მაყურებელი იყო, ნახევარფინალი იყო. ჩემი არმა დამეგვარა ბურთი და მაშინ ყავიცოდა ახალ შესული. ბურთი უნდა დამეჭირა ხელში და სხვანაირად დამეკეცა, მაგრამ სხვანაირად ავიღა ბურთი და შევარდა კარში. ძალიან შემოსხვა, მაგრამ წლევანდელ ტურნირზე ეს შეცდომები გამოვასწორე და ტურნირი მოვიგე და საუკეთესო მეკარე გავხდი. მეკარეთვის ყველაზე რთული ის არის, რომ თავდასხმელი მეკარესთან ერთ-ერთზე მოდის. მაგრამ თუ მეკარე არის სწრაფი და თავდასხმელი ბურთს ძალიან გაიგდებს წინ, მეკარე გამოვა, შეუსრიალდება და მე მცველებით დაგეხმარებიან და გული აღარ გავა. ფეხბურთი მაინც არის გუნდური თამაში. შენ არ უნდა ქონდეს სულ ბურთი და სულ არ უნდა ცდილობდე, რომ მოატყუო მოწინააღმდეგე. უნდა გადბრი და გაიტანო გული პასებით. ფეხბურთი არის ძირითადად პასი. ჩემი საყვარელი ფეხბურთელი არის კილიან მბაპე. ჩემი საყვარელი მეკარე პარი სენ-ჟერმენში არ თამაშობს, მაგრამ ის თამაშობს ბაიერნში და ეს არის ნოიერი. საყვარელი გუნდი არის პესეჟი. საქართველოს როდესაც ყავდა ხვიჭა კვარაცხელია, რაღაცას მაინც აკეთებდა, როდესაც ხვიჭა კვარაცხელიას ტრამვები აქვს და ესეთი რაღაცები უკვე საქართველო მოდი ჩავთვალოთ, რომ ფეხბურთზე აღარ თამაშობს. მინდა იმ დონის მეკარე გავხდე, რომ ვითამაშო პარი სენ-ჟერმენში, მაგრამ ჯერ დინამო ბათუმის ძირითადი მეკარე უნდა. დინამო ბათუმში ჩემი ნომერი არის 99. მე დავდივარ ფეხბურთის გარდა კიდე ცეკვაში. მიყვარს ცეკვებიდან უფრო ყველაზე მეტად მთიულური და მთიულურში სოლო მაქვს ცეკვა. ცეკვის კონცერტზე მესწრებოდა ბევრი ხალხი და იქ რამე შემშლოდა, ძალიან შემსხვებოდა. მაგრამ არაფერი არ შეშლია და მშვიდობიან ჩავატარე ის კონცერტი. კონცერტზე ცხოვრება ისე ნერვიულია, რომ ცხოვრებაში არ მინერვიულია. არ მინდოდა, რომ შევსულიყავი გიტარაზე, მაგრამ დედამამისაც ჩემი ყვანა გიტარაზე დავთანხმდი. ძალიან ბევრი ის მეღარა ვისწავლი გიტარაზე და არ ვნანობ, რომ დედას დავუჯერე. სწავლობ სკოლა ეუჯში და ძალიან კარგი სკოლაა ეს. როდესაც მასწავლებელს ხანდახან გავაბრაზებ, დირექტორთან ჩავდივარ ხოლმე. მაგრამ ფორმალურად მოსწავლე კარგად იცნობს ჩემს მამას და საყვადურებს არ მაძლევს. ჩემი საყვარელი საგანია ქართული, ხოლო ჩემი საყვარელი მასწავლებელი ინგლისურის მასწავლებელი დარნა კახიძე. ჩადუნური ჯოხი რომ მქონდეს, პირველ რიგში გავაქრობდი კორონა ვირუსს. შემდეგ ჩემს სურვილებს ავუსრულებდი და ჩემ ნათესავებს და მეგობრებს ავუსრულებდი მათ რაც უნდათ. ბევრი ფული რომ მქონდეს, გაჭირებულებს დავეხმარებოდი, რასაც მინდა იმას ვეყიდი, ჩემს ოჯახის წევრებს ვეყიდი, რასაც უნდა. ძალიან მაგარ სახლში ვიცხოვრებდი, აუზი ყველაფერი და ყველა ბავშვს სადაც უნდა იქ მომგზაურებდი. მე რაღაც აკვირია პარიზში მინდა მოგზაურობა. ჩემ თაობას ვუსურებ, რომ იყვნენ მოწესრიგებულები და ჭკვიანები. მიყვარს დღესასწაულის ტრადიციები საქართველოში. კიდევ რა თქმა უნდა მიყვარს ბუნება და ხალხი. თუ მოგეწონათ ჩემი ვიდეო, გამოიწერეთ ჩეული თაობის ხალხი. თუ მოგეწონათ ჩემი ვიდეო, გამოიწერეთ ჩეული თაობის არხი.